და ჩვენ მოვიპარეთ ბომბი დაგვირგეს. შეძრა რაღაც შენობაში აღმოაჩინეს. დღეში სამჯერ აჩერებენ დაზგებს დაინდეს. კამუფლაჟი ამოიცვა თუ გაბრაზდა მტერს. ისტორია პოლიტიკა მოაკითხებს ბრძენს. ცეკვით ფეხებს რომ მოიქნევს, წაგვაცრის ყლებს. ხელი ცისკენ გაიშვირა დავაი მაგ დღეს. თითქმის დარჩა სკოლის მიღმა ძლივს რომ ასთახვედს. სკოლაში დღეს არ მოვიდა აიკიდოს ფეხი. სპორტის შარვალს შეურია ბალენსიაგები. სახლში ღიღად შეუვარდა ფინის უთხრა ეცი. პალატიდან ვერ გამოდის თვეები და წლები. ნიკომ ლალი შეუმატა გამონათქვამები და გიტარას გაუცვითა ბოლომდე სიმები. იუბილე აღინიშნა გადაწვა ბავშვები. ქეთი მთსა და ჩახუტება გადაცურა ზღვები. გეკლაში რო გადმოვიდა ღვარა ცხარე ცრემლი. რამდენიმე დღეში გახდა ჩვენი პრეზიდენტი. ალპენგოლდი მოგვიჟმოტა მოაფარა ხელი. ისტორიის წიგნი დაწვა რო დამთავრდა წელი. ხელოვანი ლამაზმანი ჩვენი კლასის გედი. ყოველ კვირა შეიცვალა თავისი თმის ფერი. დასრიალებს დაგრიალებს ვითარც ზვავი თეთრი. არ ეძინა დაიგრუზა გახდა სისხლის სმელი. მინი სკოლის ოუჯია ხვეული აქვს სმები. გორდონ რემზის მოუჯოკრავს მომავალი შეფი. ყელზე ცივი იარაღი, თითებზე კი თვრები. ჩვენი მინის სილამაზის დანახვისას ვნებით. თელავში აქვს აგარაკი, ღვინის კაი მსმელი. ტვინიკოსი ქალი არის ევერესტის მცველი. კალათბურთის მოყვარული ქომაგია მკვლელი. ქუსლიანის გარეშეა 161. მისი ძმები სახლში დარჩა ახლა სივა თავზე. უკრავს ყველა ინსტრუმენტზე ვიოლინოს საგზე. მთასველია წინამძღოლი მან დაგხოცა გზაზე. Je m'appelle Elisabeth et je parle français. ოჯახი ყავს ვებერთელა ლოგოსია სავსე. ვირტუოზი უკეთესი შოპენზე და ბახზე. მეგობრული საყვარელი ქუნქა არის ძალზე. სახლში უსის ჯიმიჯინა ორივეა ჩანძე. ჩვენი კლასის ახმახია რეჟისორი ბიჭი. ჯაზმენი და ბლუზმასტერი აქვს გიტარის ნიჭი. მას ჩემსავით ძლიერ უყვარს გაკვეთილზე ძილი. უადგილო ღადაობის მას არა აქვს რიდი. ჩვენი კლასის ვოლკი არის ხილიანის შვილი. ლაპარაკის სიარულის არხალი აქვს წიკი. ზრუნველია მეგობრული მასკოტი აქვს იხვი. სიყვარული ჩახუტება ფუძის დალოც. მეხუთედან სკოლაშია ჩვენი კლასის თვალი. ადრე ქონდა ენგერიშვი, ახლა ცოტა წყნარი. პალტო ქუდი ვიდრე არის, არ გამაზას ზმანი. მომავალი ფიზიკოსი ჩვენი გაგას ფანი. ნენეს გული სტუმბულაა, ბურთი გასდის კარში. სასაცილო ტვინიკოსი დაძალა აქვს მხარში. კუბამ ნერვი მოუშალა და შემოსცხო თავში. პრინსტონში რომ არ მიიღეს, გახსნილი აქვს ჯარში. 11:20 წუთია ნენე აღებს კარს. შემოვა და 15 წამში მერხზე დადებს თავს. გაკვეთილზე გადაისვავს პომადას და ბლაშს. კაზაჩოკი წვეტასებით კაუბოის გავს. მომავალში თბილისს მატებს არქიტექტურას. ერთი გამოხედვით მთელ სკოლას კლავს. მზრუნველია მეგობრული შალახოს დგავს. ჯიმში დადის კითხვებით კი ჭკუიდან შლის ხალხს. აუ მას, თქვენ რატე უფრო გიყვართო თქვენი ცოლი? კუბლა ძალიან ჩუმი არის და არ იღებს ხმას. ზატო სტრიმში არ ჩერდება კომენტატორს გავს. სიცოლქეში ოსტატია და ჭადრაკს გიჯავს. ქართულების სოლისტია უზომოდ ბევრ ჭამს. მომავალი ინჟინერი ფეხბურთის გუნდს კრავს. ექსპერტია CS:GO-ში რატის ის რომ სვავს. არცალია შოპინგზეა მაზავს თვითფრინავს. არ ჭირდება ლაპარაკი ერთი მზერით კლავს. ომო არის მოჭიდავე კლასის ფალავანი. ნამდვილი მთის კაცი არის ყაზბეგიდან გვარი. ეხლა სიტყვი ახლას გეტყვი სომხების კოშმარი. სკოლაში აქ ექსტენები სულ არა აქვს დარდი. ცხენოსანი ბიჭი არის სულ სწრაფი და მარტი. ღვაწმოსილი პიროვნება ჩინიანი ქმარი. ხუმრობები ჩუმი წარე გააგიჟა ხალხი. საყვარელი სახე აქვს და ყველა ფოტო კარგი. ისტორიის მცოდნე არის მოგზაური ლიზი. დღე ეძინავს ღამე ღვიძავს გრაფიკი აქვს ძილის. პოლიტიკას მიიყვება მომავალი დიდი. ჰორორების მოყვარული იდუმალი ნიჭის. მსახიობობს ვარსკვლავია ეთოს სპექტაკლების. ჩაციკლული სანდორაზე მტერია ლუბლების. ალექსანდრეს ქომაგია ფანი იმპერიის. სიმფონიის მოყვარული ლანას ნამღერს ელის. პიონერთა ხელმძღვანელი ისტორიის მკელი. სასაცილო ხუმრობები ისეც რომ ვერ ელი. ვაჟა რომ ვერ შეედრება მწერალის აქვს ხელი. გაწაფული წიგნებით ჭკუის დამრიგებელი. მომავალი იურისტი ნახალოვკის ცველი. ოსტატია ისქრეშებში დამაწყვილებელი. საიდუმლო ფილოლოგი თემების დამწერი. ეზოში რომ ჩამოვიდა მიცვიდნენ ბავშვები. შემოვიდა ლალი კლასში არ გაგვიშვა ზარზე. გაგვაკვირვა განგვანათლა მანგრი გოხანს თელზე. მედოს ნერვი აღარ შერჩა ჩვენი კლასის დევნით. კლასის დედამ აჭანკალა ფრანცისული ენით. გენომოდის განცხადება დამიწერეთ მალე. კვიზი მოაქვს და ჯიბი აქვს მარკერებით სავსე.. დაურეკა ტელეფონმა და აიღო ჟორ, ბოტანიკურში მივდივართ და მოდიხართ, ხო? დაგვაპურა გამოგზორდა მოგვიტანა ცარცი. მან შემახსნა პითაგორა მეათასედ კლასში. კონსპექტები გადაშალეთ, შემოვიდა პაპუნა, ვერაფერი ვერ გიშველით, მოიტანეთ ხვანჭკარა. ფენსი ქალი ჯანიკაა სკოლისზე თუ ნახავი. Fashion life მიაკითხეს, ჩემები აქ მაგარი. ჩელსის ფანი ჭუმბურაა მათახის კი ქეთი. ესე ითი ჩავაბარეთ არ ვიცით ქულები. ზიზუ ჩვენი ძმაკაცია შავდიპლომიანი. ჩავიცოცხლოთ დავიბაზროთ აქ ვინაა პაპი? სკოლას იჭერს და ამაგრებს კავლე ჩვენი ქალი. აგვიანებ 10 წუთი და დაგადგა თვალი. ამერიგო ჩავლემ შექმნა განათლების სისტემა.